მოიხარშა ხალხო, კრინჯი. მე მგონი ეს ცოტაა და კიდე უნდა მოხარშა, მაგრამ დასაწყისისთვის ეს იყოს. ვნახავ თუ კიდე გვაქვს, ეს არის მრგვალი ბრინჯი. იყო ყოველ შემთხვევაში. რაღაც მოგრძოთ გამოიყურება, არ ვიცი რატო. ეხლა უნდა გავუკეთოთ ჩვენ. აი ეს. ეს არის ძმარი ბრინჯის. ბრინჯის ძმარი, მაგრამ სხვა ფერია და ამოქებს. ანუ ამ ფერი მიყიდეს ხალხო. უკეთებ თვალის ზომით. ნახეთ რა ფერი ხოს. ნახეთ რა ფერია, მაგრამ აი ესე რომ აურევ კარგად. მე აღარ ემჩნევა. გადავთ იმას აძლევს. როიკურება. გამოირთოს, გამოვრცე უკვე. ნახეთ უკვე იკურება. ჰა? ბრინჯი. მეც არაფერს არ ვამატებ, ნახეთ როგორი გახდა. ეხლა ეს უნდა გაცივდეს. ეს. დავახოთ თავზე. ხალხო მოკლედ, ძილს დავატოვებინე, ნახეთ სუზულებს. კატა დავატოვები. ოჰო, კატა. ორივე ხელში ეჭირა და ხელს ვეღარ ვკიდებდა. ოდ დატომა სუზუნებს და სუზუნებს მიდიოდ კარფურში. მე თონიკე და ანდრია მიდიოდით და გაემზადა პანინიო და ჩვენ სამოვიდა. ზოგჯერ არაფრის დიდებით არ წამოვა, ნახე დიდი ჩამოწეს. ეხა კი წამოვიდა. შავშავი გოგოები. ნახეთ რა მხელები არიან. გოგო. გოგო, გოგო. ჯამს. ეს ნახეთ. ზღვის ვარსკვლავის თუ ზღვის ცხენის, ხო, ზღვის ცხენის ფორმა აქვს ამას. წავედით. ნახეთ სად მიდიო, ტავახში. ტავახში. აქვს სულიად ვერ გაივლის ადამიანი, ნახეთ ასე რა ამბავია ხალხო. ხილოთე. მიდი. просто нахт. გადმოვირბინეთ ეს დიდი გადმოსასვლელი. ანუ ყოველთვის ძალიან სწრაფად ინთება ხოლმე. ანუ შუქნიშანი ესე მეჩვენება, ასე ბავშვთან ერთად მოვდივარ და ყოველთვის ჩკაჩკაჩკაჩკარა ესე მოდივარ ხოლმე, რომ არა ინთოს, იმიტომ რომ მეშინია ხოლმე ძალიან როცა ბავშვთან ერთად. ნუ ევასთან განსაკუთრებით, ხა ეს ფეხს ვერა აჩქარებს, ძალიანც რომ უნდოდეს რაღაც ის იქ ვერა ჩქარდება. ამიტომ სუსირბის მოვდივარ ხო. ეს ძაღლი აქ ცხოვრობს. ყოველთვის ამ ტერიტორიაზე. თავის ტერიტორია აქვს. ხალხო კარფურში. როცა ქალი მარკეტში მივიდა. ძიმეიყო? აი ეს ნორი. და ხუთი ლარი. აა არა, ეს სხვა არის, ეს 10 ცალიანია. ძალიან კაი. მაშინ კაი. ჩავდოთ. ჩადე. ფერი კაი ფასად ახალ. არ უნდა ანდროს. ანუ პატივიაცი ხოლმე მსურვილებს. უსუნე? ძალიან ხშირად როცა
პატარა არის ადამიანი, პატებს არ აღწევთ ხოლმე და ესე რომ ფასი ხალხი ვარი. ვიყიდო. უი, ჩაი არა გვაქ. ჩაი არა გვაქ. ეს ის აჰმედჩი ის აფაქცი როგორია ეს აჰმედჩი? ნაცვლია ხალხი. კრემფილდი. ეს ჩაი ისა ლიპტონი 4 ლარი იყოს. აჰა. რა? ეს რა არის დედა? რა არის ეს? ჩაი ხო. ეხა წავედით. წავედით. ქადები მოვედით. ახა ხოლმე მას ფიქრობ, სულ დამემტრა პატარა ისინი რაც ქონდა ესენი სვატეხილი აქ და მაგრამ თან არ მომწონს რაღაც ხო ყველა ერთნაირი უნდა იყიდო თუ იყიდი და მომინაკის კი არის, მაგრამ თან თითქოს არ მომწონს რავი. თან თითქოს კაიც არის. პატარა თემში. სუპერი აქეთ სად არის ხო არიცის მე. მოგესალმებით. ანდრეჩიკა უნდა. შეიძლება აწყდეს აი აქ და იმას გეუბნები. რა დაგდებ? ხო, აი ზედრო რამეს დაადებს ლიან, რო გადაატრიალებს ან გადმოატრიალებს ვინმე გარეცხვისას. ან შიგრო ჩადებენ სხვა ჭიქას. ბატონო, მიდი. ნახე, ერთი რა ფრთხილია, ნახე. ნახე, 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 ნახე. სიკი არ ჩამოირბენ, ზუ და უყვირვებლად. უიმე, ძირს არ დააგდოდე? ვაი, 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 ახლა დაისვარა. ევა, ევა, არ შეიძლება გაქცევა? აბა, როგორ შეიძლება გაქცევა? აქ მანქანები დადიან. არ გაიქცა, ბატონო. როგორ მოდის და კუდი როგორ მოაქ რა საყვარელია? მაგათ ხალხა ჩვენ წინ ახლა გადმოდიოდით იმ დიდ შუქნიშანზე. სამ ბიჭი მოდიოდა რა, ბიჭი რა, ჩვენ ხელები ან ჩვენ ძიდები და აი ესე მოდიან ლაპარაკობენ და ერთი ესე გადმოეჭდა მოდის და ესენი ეძახინ, ე ბიჭო, წითელია, წითელ. ამო რა გავიაროთ რა და მიდის და აქეთ იგი მანქანები გარშემო მოდის. გავიაროთ რა, ძმა გავიაროთ და გამოიარა ესე ფილმებში რა ხოლმე. გმირი რომ მიდის და აქეთი კიდეოდი და ისინი დადიან მანქანები ეგრე და მე რო გადავიდა გაჩერდა შუქნიშანზე და პირჯვარს იწერდა მერე. ხო და ესე იძახარ ბიჭო სოფლელი არის ის გზაზე გადასა. აუ რა პრიკოლი იყო პროსტა. ვეი გაიზ გორჯემი არ იყიდეთ რა თქმა უნდა. არა, გორჯემი დაგო. ჩემი. უნდა წავიდე ვიყიდე მე ფამილი. თაბა სად არის ბორჯო? მოდი აღარ ავიყიდეთ. გვაჩვენე. გვაჩვენე რა ვიყიდე. გინა. თან რა ვიყიდე? ეს რა ვიყიდე? ეს მე რა кайოთი ფრენი ვარ. შვი შვი. არა შვი. ეგ რა სხვანაირი. არა რა ჩოკი. დედა ეს რითია? ეს რა არის? მარცვით? ო. მე თვითონ როგორ ამხსნა. დედა. ბობი მი სტრობერი. რა უყარ ბორჯომი? აუ რა. ის უკვდება ხსია. რა? ეს. ეს იქ გახსენი უკვე? არა, წაგანდა. გასა. ნორი, აცალიანებია. ნორი. მაი მელონი ხაჭე. კეთრი ხონდა, მაგრამ არ ვიცი როგორ მდგომარეობაში, ამიტომ ქვემოთ რა გიყოლა და ხო. აა, უი, აქ არ დასმა და შენ მოქონდა. უყიდია. მე ისეთი რომ მაგერ დაკელი ხო. აი ეს იყო აქციაში, 1 ცალი 4.5-ი და 2 სოყიდლობ მესამე საჩუქრი. აა, ეჰა, მესამე საჩუქრი. აუ, ხალხი, სამი საათი.
ეს ვიყიდე, იმიტომ რომ არაფერს ფასტაკლე არ ქონდა და 3.95 ლარი. ო. ო, ეს ამას ქონდა? ლიპ პლანინგ აიანს. ოს ჩაი უნდა ვიშოროთ რიაფთან სწორე. ესენი იყიდეს ბავშვებმა. ამებით უნდა ჭამოთ ხო? მე ავიყიდე ჩემთვის, სადღაც იქნება, თუ არ იქნება კი ხელი შევჭამ. სამაგიეროდ აი რა ვიყიდე. რა? ჯანჯაფილი. სუშის ჯანჯაფილი მარტის. კოჭა. მე ინგრამებული კოჭა. ვასაბის კერდა გერჩი ბალათერი გულა. ვასაბი ადრე ქონდა 7 საუკუნე და მე გაფუჭე რა ბჭარო ყიდულო. და ესე იგი კრაბის ხორცი. აი იყო. 48 ლარი გადავიხადე და აი ეს ადრესში. ანუ ამ თავის პუნქტი და 7 ლარი. მინდა უჭიქა. აჰა. მოგეთ აი ასე, ეხა დავიწყებ. ეხა მომზადებას როლების. ფერებს დავიბან და დავიწყებ. აქეთ ესენი უკვე მომზადებია ბორშის მასალა და ბორში უნდა დავაკეთო. ეს რაღაც. აჰა. ეს მაინტერესებს როგორი. ეს პლასმას კი არის ხალხო, პლასტის არის. პლასმას უფრო. შუშა კი არ არის თქო, ვა, ნახეთ. ეს მიყვარს მე. აუ, კაია.